ნახეთ, რა სიმაღლეა. ეხლა ჩვენ ვართ ჩვენს ნაკვეთში, სასილოსე მინჯორში. ეს არის ჩვენი სასილოსე სიმინდი. ხედავთ, რა სიმაღლეა, დაახლოებით 3 მეტრიდან 3 მეტრ ნახევრამდე იზრდება ხოლმე. თვითონ სიმინდი ეხლა იმყოფება ძის ფაზაში, რაც ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით ერთ კვირაში, ორ კვირაში უკვე იქნება იმ კონდიციისთვის, როცა შეგვიძლია ავიღოთ და სილოსის წარმოება დავიწყოთ. კარგად რომ აღიქვათ თვითონ სიმინდის სიმაღლე და ტაროს მასიურობა, ეს სიმინდი, ნახეთ, როგორ გამოიყურება, ტაროც რამდენად დიდია. ვიცი, რომ თითქმის ყველა ჩვენი გამომწერი, ვინც ხართ და თვალს გვადევნებთ, როგორც წესი, ელოდებით ხოლმე სიმინდის სილოსს, განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს, ესე რომ ვთქვათ, სხვა სასილოსო სახეობებს შორის სიმინდის სილოსი, ასე რომ დაგველოდეთ უახლოეს მომავალში, უკვე ავიღებთ, დავიწყებთ წარმოებას და